მოგესალმებით. მე გახლავართ გიორგი ცხედიანი და წარმოგიდგენთ ფილმს ოჩაღი ნოდარ. Шире, не спеши, 3-4. Бодрость духа, грации и пластика. Общий укрепляющий, утром отрезвляющий. Не спеши, пока еще гимнастика. Если вы в своей квартире лягте на пол, 3-4. Выполняйте правильное движение. Прочь, влияние инсулина. Kadrizepisas fikrop, kadar kedo, çem sezos, si subtav yani çöre taçuli, da gav dava subtav çal aro burnaşı, da amit be da sune buluver. Adrian'ın da alak olduk. Asuk tavuğu halkı roşanı dedi. Aynı halkı sisuk tavuğu silamazı. Zeza. Çeni sikar olduk. Alamıyor da. O bir süre de asuk tavuğu var. Hoca, hoca. Hoca bir evde giyen. Vardır lan hoca giyen. Ben Nodar İvanez'e çıkıp babam dağla vart. Davinade yatasa sonunda çamitsiz. Hobis rayoş. Mama, kolmevrolobis tavşın bari. Deda, diye sahlisi. Kavs tzva. Mama daha pati bires. Gaci bires. Mişev dek, izole buru gaktit. Bizeba çabuklu bana Tbilisi saç horu bila. Bakşo bida ne var da Pegmurti, kata cebur yukayı Pegmurti. Tamaşo bida Çinciz burti. Zaten ko maşvim tada gacire bayi kuda. Kamerya da Pegmurti burti egi ko çöni zirita da gada tkaya buru kota. Ezegi pekisti tedi, pekşuru da bulazit kodu. Bicevi soru ezegi zahmeti. Ეს მანქანა შევიძინებე 1981 წელს. მის შემდეგ სულ ჩემ ხელშია. იგივე როგორც ჩემი საყვარელი, ჩემი აი გემრიელი მეუღლის მსგავსად. აა ჩემ ცხოვრებაში არაფერს არ მithოვები ეს მანქანა. ბევრმა მეგობარმა შეტყოვა, მაგრამ არა. და მის შემდეგ 81 წლიდან ჩემ ხელში ფუსფუსებს. საათი ვით არის აწყობილი. როგორც მეუღლეს არ გავჩნდა სვაზე, ისე ამ მანქანას არ გავჩნდა არაფერს. ჩემი ქორწინების სურათი მე გახლავართ ეს ჩემი მეუღლე ხელსაწერს. ამავე დროს მეორე ეხლა აქ მე ვაწერ ხელს და ჩემი მეუღლე გვერდზე აი ზევით არის სახარში. დაუჯახტი 1978 წელს ჩემი მეუღლე გამიცანი ფინანსო სამინისტროში შემოვიდა ახალგაზრდა გოგონაჩოდა მაყალთვალება და მომეწონა და ახლა გამოეყვაური. გამოეყვაური თვითონ ესე და კი ცოტა გრუბად დაიწყო ლაპარაკი და სიმართლე გითხრა მეწყინა გრუბად მეთქი რატომე ლაპარაკებით ასე მეთქი და მე მეწოდები მეთქი ეს ვის ოჯახში შეხარ მეთქი ძალიან ასეთი გრუბი ადამიანი მეთქი და გამეცინა და მე ყარც არ გამიცია გავიდა წერტან დახვედა თუმცა ჩემი მეუღლე არ აქვს და ბოლოს და დღესაც ერთად ცხოვრობთ ორი შვილი ყავს ეს ჩემი ბიჭიარი და ეს ჩემი გოგონანათია მე ცოტა ცოტა დავაშკასდნენ კიდო ესენი ცოტა გაიზარდნენ ბიჭა დაამთავრა პოლიტექნიკური ინსტიტუტი კომპიუტერის დარგით დაქორწინებულია მისი მეუღლე თბილისში მუშაობს ეკონომისტია ისიც საბუღალტრო განათლება აქვს უნივერსიტეტი არ დამთავრებული ქალიშვილსაც ეკონომიური არ დამთავრებული უნივერსიტეტის მუშაობს ტელეკომში 1952-53 სასწავლო წელს ჩავაბარეთ ინსტიტუტში. ჩემი მიზანი იყო ძირითადად გადაცება არქიტექტურა. მინდოდა ყოფილიყავი არქიტექტორი, მაგრამ ჩემთა საუბედუროდ მათემატიკაში სუსტობდი, ცოტა ზარმაცი ვიყავი და იძულებული გავხდი
შესრულყავი ინსტიტუტში, სადაც მათემატიკა არეკო და დავამთავრე ვეტერინარული განხრით ვეტერინარული ვიყავი. აგერ სტუდენტობის დროს ჩაისაკრებად წაგვიყვანეს ოჩამჩირის რაიონში და იქ დიპლომიც კი მაქვს მიღებული. ჩაის კრეფაში, შედ ძლიერი ვიყავ რომ თუ სხვა კრეფავდა, ესე იგი 50 კილოს მეკვირებამდე 100 კილომდე თითქმის და ეს დიპლომის კი და დამასაჩუქრეს. სახში რომ დაჟდეს ქალი, არ არის სწორი აზიატური წესია შეფათაშორის და მე ამხრივ ფაქტიურად სიბერეს ესე იგი ცოტა დავაშორე, როცა საზოგადოებრივ საქმეებზე წავედა და ამავე დროს სახში ესე იგი ბავშვებს დიდა. საყვარელი გაზეთი არის ველის პალიტრა. მე ცნობი ამ გაზეთ სტატიებს დეტალებში, როგორც პოლიტიკის საკითხები არის, ასევე მაინტერესებს ციგნის კითხვაც ამ სიბერეში. მე ამჟამად კითხულობ სულხან საბა ორბელიანის სიბზნეს სიცრუისა და სხვადასხვა ციგნებს შეფათაშორის. კონსტანტინე გამსახურდიას ნაწარმოებებს უკვე ვიხსენებ, ხელმეორედ გადავიკითხავ ხოლმე, ასევე სიმონ ჩიგოვანის ნაწარმოებებს. ამით უკვე შვიდდები შეფათაშორის ამ ნაწარმოებებით. ესაა ჩემი ძირითადი გასართობის და ამავე დროს ჩოდნის განმეორება, ჩოდნის დედაო. ვიხსენებ ჩვენ საკითხულებს. ისა თქვი მაყურებლებს გამოთქვა. ადამიანის საერთოდ ხასიათი, მისი ბუნება ძირითადად მისი გენეტიკიდან გამომდინარეობს. აი მაგალითად ჩვენს გვარს ახასიათებს ესე იგი ჰუმანური თვისებები. ყოველთვის ვცდილობთ, რომ თუ ვიმე გაჭირებულია რაღაცა, დავეხმაროთ მას. ეს ბუნება ჩვენი გვარისა, საერთოდ ახასიათებელი ეს გენეტიკიდან გამომდინარეობს. არიან პიროვნებები, რომელიც ვერ გრძნობენ იმას, რომ ნამდვილად დამსახურების გარეშე უმოყენოდ კივილდა. სიმართლე გითხრა, ამას მე ვიმახსოვრებ, იმიტომ რომ მასთან საერთოდ არც კავშირი, ну, вообще совсем, то есть ადამიანთან მე საერთოდ ვერ პოულობ ერთ მას რა, თანაარსებობა თუ რა ქვია მაგას, აი მეგობრობას რა. ამიტომ ესე იგი ჩემი მოსაზრება ასეთი არის, თუ იგრძნობს ის და მომიხდის ბოდიში და თვითონ მეტყვის ამ საკითხში, შენ მართალ იყავ და მე არა ვარ, სწორია თავს ვანაცვალებ. თავისუფალ დროს საერთოდ ჩვენ იმასახში ვართ, რომ მე განსაკუთრებით ეხერხება ხელობა, კალატოზობა, დურგლობა, გაჯით ლესვა, კედლის, ონკარის გამოცვლა და სხვადასხვა, აი უთო მაგალითად გაუძო გაუფუშდა ეს მე მეძახიან, აბა ნანდარი დამეხარებო. ესე იგი დაშლა, აღდგენა, გაკეთება. მერე მეგობრებთან ერთად მაგალითად გასეირნებაც გვიყავს ჩვენ ერთად. აი მაგალითად ახლა ამ ასაკში ერთი 5-6 კაცი ვართ ჩემი ასაკისანი და ბებერ მეზურნეებს გვეძახიან, ეს ერთმანეთს ვეძახით. იქ ბუხარი გვაქვს, გარაჟის დაბლა ჩემს მეგობარს ღვინოს წურავთ. შემდეგ ამ ზამთარში ბუხარს ესე იგი ავაგისგიზებთ, სამწვადესაც ვიყიდით, ხო ასე ვიჩიტყობი, აბა ორ-ორი სამსაბლარს მოაგროვებთ ხოლმე, ხა დიდი ფულის პატრონი ჩვენ არა ვართ, არა? ნელ-ნელა და მე მუსაიფობთ. ვერთობით ვიხსენებთ ჩვენ ესე იგი ახალგაზრდობას, ვიხსენებთ ესე იგი ჩვენ წარსულს და ასე მიყვავს დრო ესე იგი ნელ-ნელა. ინტერნეტით სარგებლობთ. ეს ჩემმა შვილიშვილა მასწავლა, შეთაშორით და დიდად ბედნიერი ვარ, რომ აი დღეს ხელის გულზე იშლება, სოფლიოში რა ხდება, რა მიმდინარეობები არის და ამდენად კმაყოფილია მე ინტერნეტით. 5-10 წლის შემდეგ ჩემი ოცნება რომ ცოტა ფუფუნებაში ვიცხოვროთ. ზაფხულში მქონდა საშუალება გავიდე ზღვის სანაპიროზე, ისევე გავიცნო ახალგაზრდობა. ზამთარში თხილამურებზე ბაკურიანში გემიდით, დავისვენოთ მეგობრებთან ერთად, ცოლშვილთან, შვილიშვილებთან ერთად. აი ესაა ჩემი ესე იგი ოცნება. გაგვიძებისას წუთში ფიქრობ, ვერთო ერთი დღით მომაკვდა სიცოცხლებით, ხოლო ძილისი ღმერთო უფალო, ხვალდელი დღე გამიჩენე,
მშვიდობით. ეს არ ჩვენი საზოგადოება, ფიქრი.